სამოცდაათი რეცეპტი, ოთხასი ფოტო, რუკები და უამრავი ისტორია, რომელიც ქართული სუფრისა და ღვინის ტრადიციის შესახებ გვიყვება. Цигни საქართველოს გემო გასულ წელს ბრიტანეთში, ახლა კი უკვე შეერთებულ შტატებში გამოიცადა მისი პრეზენტაცია, საქართველოს საელჩოში გაიმართა. Ეს ციგნი ბევრად მეწყობა ქართული კულტურის შესახებ, ვიდრე რომელიმე ოფიციალური დოკუმენტური ფილმი. ამიტომ ის საუკეთესო საშუალებაა, რომ უცხოელებს ქართული სამზარეულო და მისი ტრადიციები გავაცნოთ. ისინი წაიკითხავენ რეცეპტებს და ათვალიერებენ ამ მშვენიერ ფოტოებს და დაგეგმავენ მოგზაურობას საქართველოში. ვფიქრობ, ამ წიგნს ჩვენს რესტორანშიც გავყიდით და წვლილს შევიტანთ ქართული სუფრის ტრადიციის გაგრძელებაში. Карла Капалбо წარმოშობით იტალიელი ფოტოგრაფი და მოგზაურია, რომელიც ღვინისა და გასტრონომიის შესახებ 20 წელზე მეტია წერს. მასალებს ამზადებს სხვადასხვა საერთაშორისო გამოცემისა თუ კულინარული ჟურნალისტვის. Არის 15-მდე წიგნის ავტორი და არაერთი პრესტიჟული ჯილდოს მფლობელი. Მათ შორისაა 2009 წელს მიღებული ლუიჯი ვერონელის ჯილდო საუკეთესო წიგნი ღვინის შესახებ. Капалбо დიდი ბრიტანეთის დედოფლის ოქროს მედალოსანი და ბრიტანეთის ღვინის მწერალთა გილდიის წევრია. Სხვადასხვა დროს ევროპის არაერთ ქალაქში ცხოვრობდა და მათი სამზარეულოსა და ღვინის ტრადიციებზე წერდა. 2013 წელს კი საქართველოში მოხვდა და როგორც ამბობს, რამდენიმე დღიანი მოგზაურობის შემდეგ უკვე იცოდა, რომ ამახტაცების შედეგად ახალი წიგნი გაჩნდებოდა. საქართველოში იმიტომ წავედი, რომ ქვევრში ღვინის დაყენების ტრადიცია მაინტერესებდა. აღმოაჩინა ეს განსაკუთრებული ქვეყანა საოცრად სტუმართ მოყვარე ხალხითა და ღვინისა და სამზარეულოს ძალიან მდიდარი უცხო ტრადიციებით. ქართულ სუფრასთან სტუმარი თავს ოჯახის წევრად გრძნობს. ღვინისა და სამზარეულოს და ესა ურთიერთობის, გაზიარების ის ტრადიცია და სიმდიდრე, რომელსაც ჩვენ ჩვენს ქვეყნებში ვკარგავთ, ან უკვე დავკარგეთ. Карла Капалбос წიგნი ქართული კულტურის პოპულარიზაციისთვის მნიშვნელოვნად მიაჩნია საქართველოს ელჩსაც. ქართული სამზარეულო დანახული ამერიკელი ევროპელი ჟურნალისტების, მწერლების, ფოტოგრაფების მიერ არის კიდევ ერთი ნაბეჭი იმისკენ, რომ დავაინტერესოთ ჩვენი მეგობრები, დავანახოთ ის ძვირფასი მხარე ქართული ტრადიციული კულტურისა, ქართული სუფრისა, რომლითაც ასე ვამაყობთ ყველანი. Капалбо, რომელსაც რეცენზიებში გასტრონომ ბოშად მოიხსენიებენ, წიგნზე 2 წელზე მეტხანს მუშაობდა. საქართველოს სხვადასხვა კუთხეში არაერთხელ იმოგზაურა და ამბობს, რომ ქვეყანას გასტრონომიული ტურიზმის უდიდესი პოტენციალი აქვს. ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.